გვაქვს შემდეგი ამოცანა. ნიკა გიორგიზე ოთხჯერ უფროსია, რამდენი წლის შემდეგ იქნება ნიკა გიორგიზე ორჯერ უფროსი, თუ გიორგი ახლა 6 წლისაა? ავიღოთ გიორგის და ნიკას ახლანდელი ასაკები, ხო? გიორგი 6, ნიკა ოთხჯერ უფროსი, ესე იგი 24. ორივეს ემატება ერთნაირი რაოდენობა წლების, x-ით აღვნიშნოთ, და ამ ეტაპზე ნიკა ორჯერ უფროსი უნდა იყოს, ვიდრე გიორგი. ანუ თუ კი გიორგის ორზე გავამრავლებთ, ნიკას ტოლი უნდა გამოვიდეს. ან პირიქით ნიკას ასაკს თუ ორზე გავყოფთ, გიორგის ტოლი უნდა გამოვიდეს. თუმცა ჯობია გიორგი გავამრავლოთ. გავამარტივოთ ახლა ჩვენ ეს გამოსახულება, გავხსნათ ფრჩხილი. ესე იგი ორი გამრავლდება ორივე წევრზე. 12-ს დამატებული 2x იქნება 24-ს დამატებული x-ის ტოლი. გავცვალოთ მხარეები, x-ები ამ შემთხვევაში მარცხნივ დავაჯგუფოთ, რიცხვები მარჯვნივ და x-ი გამოვა 12-ის ტოლი. ანუ მართლაც 12 წლის შემდეგ გიორგი გვეყოლება 18 წლის, ხოლო ნიკა გვეყოლება 36 წლის, ანუ ნიკა იქნება გიორგიზე ორჯერ უფროსი. სწორი პასუხი გამოვა გ..